გოგა ხაჩიძე თიაწულუკიანის უმაღლესი იურიდიული განათლების თაობაზე კომისიის შექმნას ითხოვს. იუსტიციის მინისტრ თიაწულუკიანს არც ფორმალურად არც არსობრივად იურიდიული განათლება არ აქვს. ამის შესახებ საპარლამენტო უმცირესობის წევრმა გოგა ხაჩიძემ დღეს ჟურნალისტებთან საუბარში განაცხადა. როგორც ხაჩიძე ამბობს, თიაწულუკიანის მიერ წარმოდგენილ დიპლომებში არსად არ არის ნახსენები, რომ მას მიღებული აქვს უმაღლესი იურიდიული განათლება. ჭები არის გამართლებული. Veranairi charcho da veranairi as vtkat tekstit shefutva ver shetsvlis imas rats tsaradgina kalbatono teatrologianma mas ragatkma unda aks umagles ganatsleba tumsa es umagles ganatsleba ar aris iurdi umaglesi iurdiul ganatsleba chven aranairat ar vaqenebt kitkhis nishnis kvesh imas rom ena aris umagles donis sastavlebeli tumsa profili aris sva absoluturat sva da es ar ემთხევა ასე ვთქვათ კანონს იმ კონკრეტულ მოთხოვნას საუბარია კანონი პროკურატურის შესახებ 31 მუხლი რომელიც მოითხოვს უმაღლეს იურიდიულ Ростовში ერისიონის გამართული საღამო აშლაგი დასრულდა. საღამოს როგორც რუსი მსმენელი, ასევე ქართული სათვისტომოს წარმომადგენლები ესწრებოდნენ. ანსამბლის სამხატვრო ხელმძღვანელ ჯემარ ჭკუასელის თქმით, კულტურა და პოლიტიკა ერთმანეთს ემიჯნება. შეგახსენებთ, რომ ერისიონი რუსეთში ქართული სათვისტომოს მიწვევით გაემგზავრა. ანსამბლის საგასტროლო ტურნე რუსეთის სხვადასხვა ქალაქებში გრძელდება. მათ შორის ორი კონცერტი მოსკოვში, კრემლის დარბაზშიც არის დაგეგმილი. ჩამოვედით. Ро ქართველები გავახალოთ პირველ რიგში და მეორე რუსეთში არიან ადამიანები რომლებიც თანაუგრძნობენ ჩვენ ქვეყანას ძალიან ქართული კულტურა მიდის მივიწყებაში და ჩვენი ტრადიციები უნდა დავანახოთ აქაურ ხალხს ჩვენს მეზობლებს ვინ ვართ რა ვარ და საიდან ვარ რუსული ბაზარი 200 სახეობის ქართული სასმელისთვის იხსნება. 36-მა კომპანიამ რუსი ექსპერტების სპეციალური ინსპექტირება წარმატებით გაიარა. ონიშენკოს უწყება იმ ქართული კომპანიების ჩამონათვალს აქვეყნებს, რომელსაც რუსულ ბაზარზე მოხვედრის შესაძლებლობა ეძლევა და ამისთვის დოკუმენტაცია და პროდუქციის ნიმუშები უნდა წარადგინონ. როგორც უწყების ოფიციალურ ვებგვერდზე გავრცელებულ განცხადებაში ენათქვა, სულ შემოწმდა ღვინის 37 საწარმო და მინერალური წყლის 4 კომპანია. ობიექტურად და პროფესიულად ჩაიარა პირველმა შემოწმებამ ფაქტურად ყველა საწარმო რომელიც მონაწილეობდა ამ შემოწმებაში გადალახა ეს ფაქტურად ჩააბარა გამოცდა და დაიშვა რუსეთის ბაზარზე ამ ეტაპზე დაიწყება იმ კომპანიების მიერ რეგისტრაცია რომელსაც ეს უფლება უკვე მიეცა როდის მოხდება ბაზარზე ღვინო ეს უკვე დამოკიდებულია იმ მოლაპარაკებების წარმატებით დასრულებაზე რომელსაც ჩვენ ახლა ვაწარმოებთ რამდენიმე იმპორტიორ კომპანიასთან გვაქვს აღგეგმილი შეხვედრები, რათა საბოლოო დავაგვირგვინოთ ეს მოლაპარაკებები და გაფორმდეს ხელშეკრულებები. კომპანიაში ხმანვაისი მოხდა ოფიციალურად რუსეთის ფედერაციის მიერ შერჩეულთა სიაში. ჩვენ, რა თქმა უნდა, დარწმუნებულები ვიყავით, რომ ესეც მოხდებოდა, ვინაიდან ქარხანა მუშაობს აბსოლუტური სტანდარტების დაცვით წარმოების ყველა ეტაპზე, ამიტომ ჩვენ არ ქონი ამის, ვთქვათ, საშიშროება. რაც შეეხება რუსეთის ბაზართან მუშაობას, ჩვენ უკვე დაწყებული გვაქვს სამსხვილ კომპანიასთან მოლაპარაკებები და ამ ეტაპზე უკვე მიმდინარეობს ჩვენი მხრიდან რუსეთის ფედერაციასთან საბაჟო სახელმწიფო დარეგისტრირება ჩვენი პროდუქციის. მაჩუ ახალაია 756000 ლარის ღირებულების იარაღი აქვს საჩუქრად დარიგებული. მათ შორის ეს იარაღი აკაკი მინაშვილმა და ნუგზარ წიკლაურმაც მიიღეს. ამის შესახებ სესიაშვილმა პარლამენტის პლენარულ სხდომაზე სიტყვით გამოსვლისას განაცხადა. მისივე ინფორმაციით 2012 წლის 3 ოქტომბრიდან 11 ოქტომბრამდე, როდესაც ხელისუფლების გადაცემა უნდა მომხდარიყო, სასწრაფო წესით 718000 ლარი იქნა პრემიების სახით ჩამორიგებული. მათ შორის მინისტრის მოადგილე აკაკი სეფერთელაძემ 12500 ლარი აიღო. გენერალური ინსპექცია უფროსმოთ 15000 ლარი აცხადებს სესიაშვილი. ეს მინისტრები და მოადგილეები და დეპარტამენტის ხელმძღვანელები იღებენ, ხოლო გამონაკლის შემთხვევაში იყო ჯარისკაცებისთვის ერთი ნაწილისთვის დარიგებული, მათ შორის გაერთიანებული შტაბის უფროსმა აიღო 267000 სამი წლის განმავლობაში, მისმა მოადგილემ ბატონმა გიორგი კალანდაძემ 200000. ბაჩო ახალაიას 756000 ლარის იარაღი აქვს საჩუქრად დარიგებული, მათ შორის ჩემმა კოლეგებმაც მიიღეს ეს იარაღი ბატონ მაგაგი მინაშვილმა და ნუგზარ წიკლაურმა სიმართლე გითხრათ ამ იარაღის ჯილდოდ გადაცემასაც თავისი წესი აქვს
და ის სამსახურეური საშტატო იერახს არ მოადგენს. ეს არის ღია ინფორმაცია, ვის რასაც უკარი გადაეცა, ჩემთვის არის უცნობი. მე დიახ, თავდაც სამინისტროსაგან მივიღე ოფიციალურად ბრძანებით ჯილდო, ეს გახლავთ იარაღი და მე ვამაყობ იმითი, რომ ჩემი ქვეყნის თავდაც სამინისტროსაგან ამგვარი ჯილდო მაქვს მიღებული. არაფერი საიდუმლო ამაში არ არის, ეს არის ოფიციალური ბრძანება. ასევე ეს იარაღი ოფიციალურად არის რეგისტრირებული ინსტრუქტორებში, სადაც საჭიროა. რაც შეეხება სესიაშვილის განცხადებებს, ან უფრო სწორად აკიმასხარაობას, რომელსაც ის პარლამენტში ეწევა, მე ვფიქრობ, რომ გაცილებით მნიშვნელოვანი არის მსჯელობა თავდაცვის სტრატეგიის დოკუმენტზე. სასაცილო ამაზე პასუხისგაცემა, ბაჩო ახალაიას დროს ქართულმა სახელმწიფომ დაიწყო საკუთარი შეიარაღების წარმოება. ეს უპრეცედენტო შემთხვევა არამედ არაფერ საქართველოს უახლოეს რეგიონში და მან დაიწყო ძალიან ეფექტური და მაღალი ხარისხის შეიარაღების წარმოება, მათ შორის საბრძოლო ტექნიკის, მათ შორის პისტოლეტების, მათ შორის ავტომატების და ასევე სხვა შეიარაღების. სწორედ ამიტომ ებრძვიან ისინი ბაჩო ახალაიას და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, მთავარი ჩვენებები მის წინააღმდეგ არის გაკეთებული მოღალატე ადამიანების მხრიდან.